ჩვენ შემოგვერთა საპატრიარქოს ანსამბლი სამება, რომელიც როგორც უკვე აღნიშნეთ 25 ივნის სოლო კონცერტს გამართავს და ჩვენ გვაქვს საშუალება ახლა მათი შესრულებით მოусმინოთ ქალაქურ სიმღერას სახელწოდებით „ძინავს ტბას“ და გისმენთ ყურადღებით. დიდი მადლობა ამ შესრულებისთვის და ჩვენ კიდევ მოვისმენთ, როგორც ვიცი, ჩვენი ეთერის განმავლობაში ანსამბლის სამების მეშვეობით ძალიან ბევრ კარგ სიმღერას, ბევრს არა, რამდესაც მოვასწრებთ ყოველ შემთხვევაში და გიორგი სუხიშვილი, ხო თუ არ ვცდები, ანსამბლის ხელმძღვანელი, რომელსაც უპირველეს ყოვლისა გავესაუბრები, ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთანგანს მობრძანებისთვის და მოდი დავიწყოთ უპირველეს ყოვლისა საუბარი თავად ანსამბლის შესახებ, ჩვენს მსმენელებს შევახსენოთ მისი ჩამოყალიბების ისტორია. მოგესალმებით. ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, ჩვენ ვართ საპატრიარქოს ანსამბლის სამება, უკვე ასე რეორგანიზაცია განვიცადეთ, ადრე ვიყავით ანსამბლი ლაზარე და იავნანა და ახლა გავერთიანდით და უკვე გადავირქვით სახელი და სამება ქვია. ჩვენ უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორეს კურთხევით შევქმნით 9 წლის წინ 30 წლის აღსაყდრების დროს გვაკურთხა რომ შექმნით გალობისა და სიმღერის ანსამბლი, სადაც ყველა ახალგაზრდა შეიძლება რომ შეისწავლოს ქართული გალობა, ხალხური სიმღერები, ქალაქური სიმღერები და ამით კიდე ახალგაზრდობა უფრო მეტად უკეთილშობილი გახდეს და უფრო მეტად ქართული სული ტრიალებდეს საქართველოში. რამდენი წევრისგან შედგება დღეს უკვე ანსამბლი, როგორც ხედავთ და გვესმის, არიან მის შემადგენლობაში როგორც მამაკაცები, ასევე ქალბატონები. დიახ, დიახ. 25 წევრი ვართ ამჟამად. მაგრამ არის ანუ ძალიან ბევრი გაიზარდა ჩვენ ანსამბლში 9 წლის განმავლობაში. სადღაც რაც დაძრებია თითქმის თბილისში უმეტესობა დაძრები ჩვენი გალობლებით არის დაკომპლექტებული. აქ ისწავლეს გალობა, აქ ისწავლეს და შემდეგ უკვე დაძრებში სხვადასხვა ანსამბლებშიც ძალიან ერთი 300 კაცი მაინც იყოლება გაზრდილი ჩვენ ანსამბლს. დიახ, ის რომ ეს ანსამბლი ორი გუნდის გაერთიანებით შეიქმნა, რა თქმა უნდა, ეს განაპირობებს იმას ალბათ ხომ, რომ რეპერტუარი არის საკმაოდ მრავალფეროვანი. თუ შეიძლება რეპერტუარის შესახებაც მოგვიყევით, როგორ მოიძიებთ ხოლმე იმ სიმღერებს, რომელსაც შემდეგ ამუშავებ და რომელთა წარსდგებით ხოლმე მსმენელის წინაშე. რეპერტუარი ამ 9 წლის განმავლობაში დაგვიგრძნობდა საკმაოდ, სადღაც 170 სიმღერა მაინც გვაქვს და გალობებით საკმაოდ მრავალფეროვანი გვაქვს. ეხლა კიდე სოლო კონცერტი გვაქვს ჩვენ 25 ივნის, სადაც წარდგებით ასევე მრავალფეროვანი პროგრამით. საგალობლებსაც შევასრულებთ, ხალხურ სიმღერებსაც და ქალაქურ სიმღერებსაც. მოვატარებთ
მთლიანად საქართველოს ყველა კუთხის სიმღერებს შევასრულებთ აბსოლუტურად. კი ბატონო, კონცერტის შესახებ შეგვიძლია მე შემდეგ კიდევ უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ. საინტერესოა გიორგი, თქვენს რეპერტუარში არის თუ არა ისეთი გალობა, ისეთი სიმღერა, რომელსაც საზოგადოება ან არ იცნობდა აქამდე, ან ნაკლებად იცნობდა და თქვენ შეუწყოთ სწორედ მის პოპულარიზაციას ხელი. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ მოვიძიებთ ხოლმე ძველ ჩანაწერებიდან. ანუ ძველ ჩანაწერებიდან ჯერ მე ვუსმენ და შემდეგ უკვე ანუ სწავლობთ და ავაჟღერებთ ხოლმე ანსამბლში. ძალიან ბევრი გვაქვს ესეთი უმეტესობა რაც ჩვენი რეპერტუარია, სულ ესეთი ანუ ჩვენ ვასრულებთ ამას და არა სხვები არა. გასაგებია. თუ იღებთ რეკომენდაციას სპეციალისტებისგან, როდესაც არ თუ სიმღერა შეეჭიდებით ხოლმე და ზოგადად აი ჩვენი გადაცემის სხვა სტუმრებსაც, ანსამბლის წევრებსაც ვკითხოთ, როგორია ზოგადად მუშაობის პროცესი, რამდენად ხშირად იკრიბებით და როგორ სახეს ატარებს ეს ყოველივე. რეკომენდაციებს ვიღებთ ჩვენ სპეციალისტებისგან. ყოველ წელს ვცდილობთ რომ მივიდეთ სახელმწიფო ფოლკლორულ ცენტრში და მოვასმენინოთ ჩვენი რეპერტუარი და იმ შენიშნავს მე ვითვალისწინებთ აუცილებლად. გასაგებია. სამუშაო პროცესის შესახებ მოგვიყევით თუ შეიძლება? ძალიან საინტერესო. სადიკრივებით. საინტერესო პროცესია მუშაობის პროცესი. რეპერტუარი არის ძალიან მრავალფეროვანი, სხვადასხვა კუთხის სიმღერებს მოიცავს. სანოტო ჩანაწერებით ვაკეთებთ ამ სიმღერებს და ძალიან თბილი ურთიერთდამოკიდებულება არის თვითონ ანსამბლში. ბატონი გიორგი თვითონ ანსამბლის რეპერტუარს როცა არჩევს, არჩევს იმის მიხედვით, ვის რომელი ხმა უხდება ან კუთხის კუთხურ ესე ვთქვათ. დიახ. მხარეს ანჭევს უპირატესობას და აქცევს ყურადღებას და შესაბამისად გამოდის რომ სიმღერა რასაც თითოეული რეპერტუარის დროს ხდება არჩევა ამ სიმღერის არის ყოველთვის მე იმასთან დაკავშირებული, ვის რა ხმა აქვს, რა მონაცემები აქვს და ასე შემდეგ. ძალიან ისეთი დამოკიდებულება არის ანსამბლში. მე უკვე მესამე სოლო კონცერტში ვიღე მონაწილეობას, მესამე წელია რაც ახავარ ანსამბლში და მოხარული ვარ რომ ამ ხალხთან მაქვს ურთიერთობა და ეხა რიგით მე7-ე სოლო კონცერტი გვაქვს ჩვენ. კი ბატონო. საინტერესოა თუ არის ახლა ანსამბლში ისეთი მომღერალი, ვინც დაარსების დღიდან თქვენთან ერთად და დღემდე ანსამბლის წევრია. დიახ, ყავს ესეთი ხალხიც. რამოდენიმე აქაც არის. ნიკა ბაშიძე, ნანა როსტომაშვილი. ძირითადად ეს ორი კაცია ვინც თავიდან დაბადებიდან რომ მოგდევს დღემდე. და ყველაზე ახალი წევრი ვინც აი ახლა შემოუერთდა სულ ბოლოს? ყველაზე ახალი რომელია? აი ანი ალხანიშვილი. ძალიან საზიამოვნოა. დარწმუნებული ვარ რომ ნამდვილად ერთ დიდ ოჯახად იქნებით, იმიტომ რომ სხვანაირად ქართულ ხალხურ სიმღერასთან თუ გალობასთან მიახლოება წარმოუდგენელია ესეთი ურთიერთ დამოკიდებულების გარეშე. მოდით კიდევ ერთ სიმღერას მოусმინოთ ანსამბლის შესრულებით, წარმოადგინოთ რომელი იქნება იგი. ბატონო, ახლა შემოგთავაზებთ მეგრულ სათფიალო სიმღერას მაგლუნია. დიახ. ანსამბლის ასე ვთქვათ მეგრული შემადგენლობა შეგესრულებთ ჩონგურის აკომპანიმენტით. კი ბატონო, გესმენთ ყურადღებით. მე მსმენელს შევახსენებთ, რომ თუ კი მათ ექნებათ სურვილი ჩვენს სტუმრებთან გასაუბრების მხოლოდ მივესალმებით თქვენ ზარებს, ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებია 2-40-91-92 2-40-91-92. ახლა კი მე მგონი უკვე ყველაფერი მზადაა იმისთვის, რომ მოვისმინოთ მეგრული სატრფიალო სიმღერა. გისმენთ. Yeah.
დიდი მადლობა. ასეთი შეკითხვა გამიჩნდა ჩვენ რამდენიმე წუთის წინ აღნიშნეთ რომ ინდივიდუალურია ხო მიდგომა შემსრულებლის ხმის ტემბრიდან გამომდინარე ირჩევა თუ რომელი სიმღერის შესრულებისას შეიძლება მან მიიღოს მონაწილეობა. აქედან გამომდინარე არის თუ არა რომელიმე სიმღერა კუთხე უბრალოდ საქართველოსი რომელიც დომინირებს სიქაური სიმღერებით თქვენს რეპერტუარში. მე ასე ვიტყვი რომ თანაბრად ვაქცევთ ყურადღებას ყველა კუთხის სიმღერებს. ეხა იმასაც აქვს მნიშვნელობა, რომელი კუთხე უფრო მდიდარია თავისი ტრადიციებით და ხალხური სიმღერებით. უფრო მეტად დასავლეთი. დიახ. დასავლეთი უფრო მრავალფეროვანია, ასე ვთქვათ. აჰა. დიახ. ჩვენ გვაქვს ყოველდღიური მუშაობა, ყოველდღიური რეპეტიციებით და ყოველთვის როცა რეპეტიციას ვიწყებთ, მინდა რომ აღნიშნო, რომ ყოველთვის ლოცვით ვიწყებთ ამას. და ჩვენ ფარველი არის ჩვენი ანსამბლის წმინდა ექვთიმე კერესელიძე რომელმაც თავი შესწირა უახლოესი წმინდანია ჩვენი ასე ვთქვათ ილია მარტვის ილია ჭავჭავაძის და ერთად მოღვაწეობდა და ქართული გალობა მან გადაგვირჩინა დღეს თუ რამე დღეს რო გალობთ ჩვენ ქართულად და ხალხური სიმღერაც მაკედან ქართულ გალობაზეა მიბმული ასე ვთქვათ მისი დამსახურება. აქ არის ახლა ჩვენთან ანსამბლში მისი შვილიშვილი. მართლა, ოი დასაცემულოა. ესე ჩვენთან არის. და ეს ჩვენ ხატი გვაქვს დაწერილი სადა რომელიც მოძრაობს ჩვენ ოჯახებში. და ერთი ოჯახი ვითვართ ასე ვთქვათ რომ გვაერთიანებს წმინდა ექვთიმე კერესელიძე ლოცვით ყველა ერთად სამებაში გავიცანით და არა მარტო სიმღერებს ღერი ვართ ჩვენ არამედ ერთიანი გუნდი ვართ და ერთად ვართ ყველაფერში ასე ვთქვათ ხო რაც აღსანიშნი არის ანსამბლში ბარიან სხვადასხვა ასაკის სხვადასხვა თაობის ალბათ განსხვავებული მისწრაფებების თუმცა აი ერთ რაც აერთიანებს ამ ანსამბლს არის ქართული გალობის ქართული სიმღერის სიყვარული და ამაში დავრწმუნდით უკვე ორჯერ და კიდევ დავრწმუნდებით დავრწმუნდებით კიდევ ერთხელ და არა ერთხელ გიორგი ის რომ თქვენ ასრულებთ საქართველოს სხვადასხვა კუთხის სიმღერებს რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნო და მისასალმებელია მაგრამ საქართველოს კუთხეები რამდენად იცნობენ თქვენ ანსამბლს რამდენად გაქვთ იმის ფუფუნება რომ ხშირად ჩაატაროთ კონცერტები რეგიონებში და რაც თავია საქართველოს ფარგლებს გარეთაც თუ გასულხართ. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ ჩვენ რაიონებში ჩავატაროთ და რეგიონებში ჩავატაროთ კონცერტები. საწუხაროდ ამის საშუალება ფიზიკურად არ გვაქვს, იმიტომ რომ დაფინანსების ამბავია. და თვითონ კუთხეები უნდა დაინტერესნენ და ალბათ მუნიციპალიტეტები რომ ჩვენ შემოგთავაზოთ და შემდეგ კიდე ჩვენ ჩავოთ და ჩაუტარებთ დიდი სიამოვნებით. კი ბატონო. და რადგან ჩვენი საეთერო დრო იწურება, მოდით უკვე ვრცლად ვისაუბროთ იმ კონცერტის შესახებ, რომელიც 25 ივნისს ელის ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, სად გამართება ეს კონცერტი და რაც თავარია, მას აქვს ასეთი სახელწოდება მეშვიდე საანგარიშო სოლო კონცერტი. აი, რას გულისხმობთ ამ საანგარიშოში, კიდევ ერთხელ გამართოთ. კი ბატონო.
სოლო კონცერტი 25 ივნის კვირას 7 საათზე, საღამოს 7 საათზე ჩატარდება მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, სარკეებიან დარბაზში. დასწრება თავისუფალია, ნებისმიერ მსურველს შეუძლია დაგვესწროს. რაც შეეხება საანგარიშო, ეს რიგით მე7 სოლო კონცერტია და ჩვენ ყოველ წელიწადს ვცდილობთ, რომ მარტო ერთხელ ვერ ჩავატარეთ ამ 9 წლის განმავლობაში. პირველი წელი ჩამოყალიბებას მოუნდით, მეორე წელს ჩავატარეთ და შემდეგ კიდე ერთხელ გამოგვჭირდა და ყოველ ვცდილობთ ყოველ წელს ჩავატაროთ. ძირითადად რაღაც ამ ასაბლის შემადგენლობა რჩება ჩვენთან, მაგრამ ბევრი ახალი მომსვლელია, ბევრი მიდის კიდევაც და ეს თაობათა ცვლა მიმდინარეობს, ასე ვთქვათ რა. კი ბატონო. და მოდით მოусმენოთ კიდევ ერთ სიმღერას თქვენი რეპერტუარიდან, რომელი იქნება იგი? ახლა შემოგთავაზებთ აფხაზურ სიმღერას, სალომანა ხაწაქვია ამ სიმღერას. მინდა აღნიშნო, რომ ამ სოლისტი ვინც არის აფხაზი გოგო ესეც და ამასაც წეხან მახსენეთ, დიდ მნიშვნელობას ვაღჭინჭებთ, რომ თვითონ იქაურმა საიდანაც არის და ის ხალხური სიმღერა შეასრულოს და ეხლა შემოგთავაზეთ ამ ხალხურ სიმღერას. კი ბატონო, გვისმენთ ყურადღებით. ძალიან დიდი მადლობა საპატრიარქოს ანსამბლის სამება გახლდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა თითოეულ წევრს ჩვენთან მობრძანებისთვის. წარმატებულ დღევანდელ დღეს გისურვებ და 25 ივნის შევახსენებ ჩვენს სვენელსა და მაყურებელს, რომ 19 საათზე მოსავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში სწორედ მათი საანგარიშო სოლო კონცერტი გამართება, რომელსაც დასწრება თავისუფალი